საქართველოს დამოუკიდებლობა და საქართველოს სახელმწიფო თავისუფლება თითოეული ჩვენი მოქალაქის შეიძლება უზრუნველყოფილიყოს მხოლოდ ევროპაში. არ არსებობს არცერთი ისეთი ევროპული ღირებულება, რომელიც ქართული არ არის. არ არსებობს წინააღმდეგობა ევროპელობასა და ქართველობას შორის არცერთი მისხავით. ამიტომ, როდესაც ევროპა გწნობს და გიღებს და გაღიარებს ერთგვარი დაგვიანებით, რომ შენ ევროპა ხარ და კიდე უფრო უნდა გამხარდე, ეს 21 საუკუნის თანამედროვე საქართველოსთვის ნიშნავს იმას, რომ ეს წინაპრის მონაპოვარია. აწი ჩვენი საკეთებელია, ჩვენი თაობების საკეთებელია, რომ ინსტიტუციურად ევროპა გავხდეთ.